გამარჯობა მეგობრებო. ჩემი შემდეგი გაჩერება ბელგიის დედაქალაქი ბრიუსელია. დიდი ხანი ვფიქრობდი, რაზე მესაუბრა ბრიუსელიდან და საბოლოო ჯამში გადავწყვიტე ყურადღება გამემახვილებინა იმ თემაზე, რომელიც მომწონს, მიყვარს და ამავდროულად მაინტერესებს. ეს ბელგიური ლუდია. ის ფენომენი, რომელიც თავისი მრავალფეროვნებითა და გემოსპეციფიკურობით გამოირჩევა. შევეცდები, რაც შეიძლება მეტ ბარს ვეწვიო და რაც შეიძლება მეტი ლუდი გავსინჯო. ერთი ისაა, რომ მიღებული კალორიების დაწვისთვის ბევრი სირბილი და ვარჯიში დამჭირდება, მაგრამ ჩამოხვიდე ბრიუსელში და ბელგიური ლუდი არ დალიო, მაინც და მაინც სწორი გადაწყვეტილება არაა. წავედით. პირველი სეზონი, რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესო და ამავდროულად რთული იყო, ამბების თხრობას მიუძღვენი, რადგან ბოლო ერთ წელიწადში ძალიან ბევრი ვიზიტი მქონდა. შევეცადე ჩემი მოგზაურობების ყველაზე საინტერესო ელემენტები გამეზიარებინა. მეორე სეზონიდან storytelling-ს ისეთი ქვეყნებიდან გვეგმო, სადაც მანამდე არავინ ჩასულა საქართველოდან. თუმცა ამაზე მოგვიანებით. ახლა ბრიუსელი. ჩემთვის ბრიუსელი მიუნჰენთან, პრაღასთან, ვროცლავთან და დუბლინთან ერთად ლუდის ქალაქია. ამიტომაც გამონაკლისის სახით სეზონის ბოლო ეპიზოდში მთელი ყურადღება, დრო და რესურსი ლუდს მინდა დავუთმო. ბელგიაში ლუდის წარმოება სერიული ფორმით 974 წლიდან იწყება. დღევანდელი მონაცემებით ქვეყანაში 1500-ზე მეტი ლუდის წარმოებელი ბრენდია. ყველაზე ცნობილი მაგალითად ჩიმეი, დუელი, ლეფე, ლაშოფი, ორვალი, აუგუსტინია. მაგრამ ამ ბრენდების გარდა ძალიან ბევრი ჩვენთვის უცნობი წარმოებელია ბელგიაში ლუდის, მათ შორის სააბატოებში. სამწუხაროდ დროში შეზღუდული ვარ და ვერ ვეწვევ იმ სააბატოებს, სადაც ძალიან განსხვავებულ, სპეციფიკურ, მაგრამ ადგილობრივი თავისებურებებით გამდიდრებულ ლუდს ამზადებენ. ამბობენ, რომ ბრიუსელი შოკოლადებისა და ლუდის ქალაქია. ჩემთვის ლუდის ქალაქია. ლუდი ძალიან მიყვარს, თუმცა პირადად მე ღვინო მირჩევნია, ქისსა და ხიხვს ვერაფერს ვამჯობინებ. ალბათ ერთ დღეს გავაკეთებ ეპიზოდს მარშრუტით კახეთი, ტოსკანა, მენდოსა და ამ ღვინის წარმოების თავისებურებებზე ვისაუბრებ. მოკლედ ისე დაემთხვა, რომ ბოლო 3 თვეში ძალიან ბევრ ქვეყანაში ვიყავი. და ეს აქტიური ფაზა თავდება ჩემი მოგზაურობის, რა თქმა უნდა, მაქვს რამდენიმე ვიზიტი კიდევ წლის ბოლომდე, მაგრამ არა იმ ინტენსივობით, რა ინტენსივობითაც მანამდე. ამიტომაც შემიძლია მოვდუნდე. საქმე გაკეთებულია და როგორც დღევანდელი ეპიზოდის დასაწყისში ვთქვი, შევეცდები რაც შეიძლება მეტ ბარში შევიდე და მეტი ლუდი გავსინჯო. მოკლედ ეს არაფხიზელი ვლოგია. დავიმსახურე. კარგად ვიქცეოდი. ბელგიის დედაქალაქში ისეთ ბარებსაც იპოვით, სადაც 2000 სახეობის ლუდი შეგიძლიათ დააგემოვნოთ. ერთი სიტყვით, აქ ახალ აღმოჩენებს ვერ ამოწურავთ. პირველი ლუდი, რომელსაც ჩემი ლუდის ნაკრები დამსვამ, ჩიმეია, რომელიც მაღალი გრადუსით, კერძოდ 9%-იანი ალკოჰოლის შემცველობით გამოირჩევა და მე-19 საუკუნიდან, კერძოდ 1862 წლიდან არის ბელგიურ და ევროპულ ბაზარზე. გაუფილტრავია. არ მაგარია. ბოლოში ოდნავ სიმწარე დაკრავს, მაგრამ იგრძნობა ხარისხი. განსაკუთრებით ის მომეწონა, რომ იგრძნობა ასევე ლუდის, როგორ თქვა, სიცოცხლეც. და იმდენად კარგად არის შეზავებული გაზი და თვითონ ეს ქერის გემო ერთმანეთში, რომ ბევრჯერ მოგიდება დაიწყო. კარგი. შემდეგი ლუდი, რომელსაც სინჯავ, კრისტალ ალკენია 1928 წლიდან შემოდის ბელგიურ ბაზარზე. მაღალი ალკოჰოლის შემცველობით არ გამოირჩევა, მაგრამ
მაგრამ რა, რბილია, ძალიან რბილია. და რაც არ მომწონს. ლუდებში ზედმეტად მოთკბოა. ნუ მოთკბო ლეფეცაა, მაგრამ არა ასეთი. ალუბლის გემო დაკრავს, რაც ფიქრობ ლუდს აფუჭებს, იმიტომ რომ ლუდი ძალიან ავთენტური სასმელია და არ ჭირდება რაღაცა კომპოტის ინტერპრეტაციები. ამიტომაც კრისტალს მაღალ ქულას ვერ დავუწევ. ჯერ დეგუსტაციის პროცესში ვარ იმისთვის, რომ შევარჩიო რომელიმე ისეთი განსხვავებული ბელგიური ლუდი საღამოს გაგრძელებისთვის, რომელიც გასინჯული არ მაქვს. თუ გასაგებია ლეფე, აუგუსტინი, უკვე პალმი, რომელიც რამდენიმე დღის წინ გავსინჯე. მეტნაკლებად კარგად ვიცი. მაგრამ არ ვიცი ჰაპკინი, რომელიც მე-18 საუკუნიდან გამოდის, საკმაოდ მაღალ პროცენტული ალკოჰოლით გამოირჩევა, მაღალ გრადუსიანია, როგორც ამბობენ, და პილზის სტილშია. ვნახოთ როგორია. ბელგიური სირბილე ეთყობა ბელგიურ ლუდს, რაც ახასიათებს. და იშვიათად აი მწარე ბელგიური ლუდი გასინჯოთ. თითქმის ყველას ყოველ შემთხვევაში მე რაც გამისინჯავს თავისებური სირბილე ახლავს თან და ჰაპკინიც ამ შემთხვევაში გამოცდას აბარებს. კარგია. ბრიუსელს კარგი კიდევ ის აქვს, რომ ნებისმიერი კატეგორიის ბარი შეგიძლიათ იპოვოთ ქალაქის ცენტრში. აქ კათხალუდის დალევა 3-ოროდაცაა შესაძლებელი და 18. ლეფეს დრო დადგა, რომელიც ჩემი საყვარელი ბელგიური ლუდია. 6.5 აქვს ალკოჰოლის შემცველობა, გრადუსი და 1052 წლიდან აწარმოებენ სააბატოში. ძალიან დახვეწილი გემოობს. ეჭვი მაქვს მაინც ლეფე გახდება ჩვენი დღევანდელი არაფხიზელი ვლოგის გამარჯვებული, მაგრამ მაინც. ჰოგარდენი. ზოგი ჰოიგარდენს ეძახის, მაგრამ მე ვიცი რომ ჰოგარდენი არის. 4.5 აქვს ალკოჰოლის შემცველობა და მე-15 საუკუნიდან 1455 წლიდან ისხმება. რბილი ლუდია რა. გაუფილტრავი, მაგრამ რბილი. საინტერესო ისაა, რომ ლიმონი ჩააგდეს ლუდში და გემო არ გაუფუჭებია საერთოდ. მოკლედ ვიძლის გამოცდას ვაწყობ. დიდი ხნით არ უნდა ჩამოვიდე ბრიუსელში და ბელგიაში. კარგია რომ ცოტა ხნით წიწევს ჩამოსვლა, იმიტომ რომ ხშირად დავლევდი ხოლმე. ზონაში მოვიმატებდი და მერე უფრო მეც დავლევდი. მოკლედ ძალიან ბევრი სახეობის ლუდი გავსინჯეთ, იმიტომ რომ მარტო არ ვარ და რა თქმა უნდა კლასიკურ იუპილერზე გადავედი, რომელიც ლეფესთან ერთად ჩემი საყვარელი ლუდია. საქართველოში ერთი პერიოდი იყო იუპილერი როგორც მახსოვს, მაგრამ ახლა აღარა. თუ ასე არა შემისწორეთ, მოკლედ აი კლასიკური ბელგიური ლუდის კატეგორიიდან. გავსინჯეთ. შემდეგი ლუდი აღმოჩენების ნუსხაში გრინბერგენია 1028. ძალიან დახვეწილი გემოთი. არც თუ ისე მაღალი ალკოჰოლური გრადუსი, მაგრამ ძალიან სპეციფიკური გემოთი, რომელიც ლეფესა და იუპილერს შორისაა. აუცილებლად უნდა გასინჯოთ. უბრალოდ პრობლემა ისაა, რომ ყველგან არის შოვება. აპრუვდ. ოწონებულია. არ მახსოვს გასინჯული მაქვს თუ არა დუველი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ბელგიური ლუდია. ვნახოთ. რაღაც
სპეციფიკური გემოდაყვება ბოლოში რაღაც სცენარის. დიდად არ მომეწონა. მაღალი ხარისხია, ცოცხალი ლუდია ძალიან, მაგრამ არ მომეწონა. Not approved. Approved. შემდეგ სეზონში მინდა ყველაზე შორეული და საინტერესო ადგილებიდან გავაგრძელო ამბების თხრობა. მაგალითად გიამბოთ ავსტრალიელ აბორიგენებზე, გეიზერების ქალაქზე, პაბლო ესკობარის ნაკვალევზე, ევროპის ყველაზე სახიფათო საზღვარზე, სისხლიან ბრილიანტებზე და ბევრი ისეთ საკითხზე, რაზეც ჯერ არაფერი ხსმენიათ. უკვე 56 ქვეყანაში ვარ ნამყოფი. ყველაზე მეტად ამ მოგზაურობებში იმით ვამაყობ, რომ ლამის თითეული მათგანიდან რაღაც ახალი უნარჩვევა და გამოცდილება მოგვს. ამოლოგის კიდევ ერთი მიღწევა კი ის არის, რომ მეგობრებთან, ნაცნობებთან და ოჯახის წევრებთან სათითაოდ აღარ მიწევს პირადი შტაბ-ეჭდილებების გაზიარება მოგზაურობის ირგვლივ. ყველას მიერ დასმულ კითხვას კი, რომელია ყველაზე სასიამოვნო მოგზაურობა, პასუხი ყოველთვის ერთი აქვს. ყოველი მომდევნო. ესეც ასე, ჩემი გასეირნება ბრიუსელში, ეგრეთ წოდებული ალკოტური დასასრულს უახლოვდება 21 დასახელების ლუდი გავსინჯე. არისო მარტივი ამბავი, მაგრამ თავარი ისაა, რომ იგივე აზრზე ვრჩები, რა აზრზეც მანამდე ვიყავი. ჩემთვის ლეფე და იუპილერი და ახლა უკვე პალმი საუკეთესო ბელგიური ლუდები. რა თქმა უნდა, კიდევ ძალიან ბევრი ლუდია, რომლის გასინჯვა არის აუცილებელი. როგორც მანამდე გითხარით, 1500 სახეობის ლუდი იწარმოება ბელგიაში, შესაბამისად შეუძლებელია თითეული მათგანი რამდენიმე დღეში დააგემოვნო. იმედი მაქვს მოგეწონათ ეს განსხვავებული, ასე ვთქვათ, გასეირნება ბელგიის დედაქალაქში. გამოიწერეთ არხი, გამომყევით, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლებიც ჯერ არ იცით, თუმცა გაინტერესებთ. შეხვედრამდე.